Yüksekliği sahne. Olakları ertesi. Tbilisi'nin yüzdüsü sağlıkçı samuşağı protesti sağlık genemde droya biti servis centra ve imuşavaps. Androiz kanmalı başı mumkmare bol şüedzle bas samazı meti servisi çveul rejimşi miğoz da saçıroya bişem tkovaşı daçkare buli servise bitatı sargeblos. Servise bi urnat ila da da qopili sabute bi çabare bas servisiz miğabiz miznit da mugüyene bit mza dokumenta biz miğabam. Dokumentaciz çabare bas şesazlebeliye axsrule biz eronul bi uroşi romelic David Ağmaşen eblis xayim ზე 10 კილომეტრზე მდებარეობს ასევე იუსტიციის სახლის დროებით სერვის ცენტრში ჩუბინაშვილის ქუჩა ნომერი 68. მზა დოკუმენტების მიღება კი შესაძლებელია დედაენის ბაღში არსებული სერვის ცენტრებიდან. საჯარო რეესტრის სერვისების მიღება კლავად შესაძლებელია თბილისის ავტორიზებულ ყველა ნოტარიუსთან და ლიბერტი ბანკის 27 და საქართველოს ბანკის 10 ფილიალში. სახლის დროებითი სერვის ცენტრები საგანგებო რეჟიმში აგრძელებს მუშაობას. დილის 9 საათიდან საღამოს 9 საათამდე ხდება დოკუმენტების მიღება. ნებისმიერი სიახლე ინფორმაცია იუსტიციის სახლის სამუშაო განმების შესახებ, თუ სად არის არსებული სერვის ცენტრები, მოხმარებლებს შეუძლიათ აიღონ იუსტიციის სახლის ვებგვერდის საშუალებით, რომლის მისამართი არის www.psh.gov.gi და იუსტიციის სახლის კოლ ცენტრი, რომლის ნომერი არის 2 4 5 4 5.